ახალი ინფორმაციით, მოსკოვის ლოკომოტივის მოთამაშე კონსტანტინ მარადიშვილი საქართველოს ეროვნულ ნაკრებში თამაშს უახლოვდება. როგორც ჯეოთი მიწერს და იქამდე რუსული გამოცემები ადასტურებდნენ, მარადიშვილმა ოჯახთან ერთად საქართველოს ფეხბურთის ფედერაციას თანხმობა უთხრა ქართული პასპორტის მიღებაზე და თუ მოესწრება, არის შანსები მან ივნისის სანაკრებო მატჩებშიც კი მიიღოს მონაწილეობა. ფეხბურთის ფედერაცია დაჩქარებული წესით მუშაობს საბუთების მომზადებაზე და როგორც ჩანს, დიდი სურვილიც აქვს, რომ მარადიშვილმა ეროვნული ნაკრების მაისური მოირგოს, რაც ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს. სურს კი რეალურად მარადიშვილს საქართველოში თამაში, თუ ამას სხვა მიზეზები აქვს. გონი პასუხი ისედაც ნათელია. თავს ნუ მოვიტყუებთ და ნუ ვიტყვით, რომ მარადიშვილს ქართული მოტივები ამოძრავებს და ამიტომ მოინდომა აქ თამაში. რუსეთი უკრაინაში შეჭრის გამო ევროპული საფეხბურთო სამყაროდან ფაქტობრივად მოკვეთეს. ამიტომ ახალგაზრდა ფეხბურთელებისთვის რუსეთში პერსპექტივა აღარ არსებობს და ახალგაზრდებს ეცებენ. კონსტანტინიც ერთ-ერთი მათგანი აღმოჩნდა. ჯერ კიდევ გასული წლის ივლისში მარადიშვილმა ღიად განაცხადა, რომ რუსეთის ნაკრებზე ფიქრობდა და სხვა არაფერზე. იმ დროს კონსტანტინს მხოლოდ ახალგაზრდულ ნაკრებში ჰქონდა ნათამაშები და რუსეთის ძირითადი გუნდის განაცხადში მხოლოდ ერთხელ მოხვდა, მაგრამ მიზნები არ იცვლებოდა. მარადიშვილის ეს კომენტარი ცხადყოფს მის დამოკიდებულებას რუსეთის მიმართ. რომ არა შექმნილი სიტუაცია, ის არასდროს დაფიქრდებოდა საქართველოს ნაკრებში თამაშზე. პრინციპში ვერც გავამტყუნებთ, მისთვის სამშობლო რუსეთია და არა საქართველო. ახლა კი იძულებული გახდა გეგმა ბეს მიმართოს. კონსტანტინის საქართველოში ჩამოსვლაზე რამდენიმე თვის წინ გაჟღერდა პირველი ინფორმაცია. მაშინ ფეხბურთელის მამამ კობა მარადიშვილმა კატეგორიულად უარყო ინფორმაცია და ისიც დაამატა, რომ მისი შვილი რუსეთის გარდა სხვა ნაკრებში თამაშს არ განეხილავდა. თითქოს მათთვის შეურაც მყოფელის კი იყო საქართველოს ნაკრებში ჩამოსვლა. ახლა კი რატომღაც ყველაფერი შეიცვალა და ამაზე თანახმანი არიან. პირველი დიდი კითხვა სწორედ ესაა. რატომ უნდა თამაშობდეს საქართველოს ნაკრებში ფეხბურთელი, რომელსაც ცოტა ხნის წინ ეს ოდნავაც არ სურდა და მისი მიზანი მხოლოდ რუსეთი იყო? ისიც არ უნდა გამოგჩეს, რომ მარადიშვილს საქართველოსთან მხოლოდ გვარი აკავშირებს და მეტი არაფერი. ის არ დაბადებულა და არ გაზრდილა საქართველოში. მეტიც, ნამყოფიც კი არ არის ქვეყანაში. რა თქმა უნდა, არც ქართული ენა იცის და შესაბამისად აქაურს არაფერს იცნობს. მისი ინსტაგრამ გვერდის მონახულებად საკმარისია იმის დასადასტურებლად, რომ მარადიშვილი თავს არა ქართველად, არამედ რუსად თვლის. ამ სიტუაციას ადარებენ გიორგი წიტაიშვილისა და გიორგი მიქაუტაძის ამბებთანაც, თუმცა აქაც არის საკვანძო განსხვავებები. წიტაიშვილი და მიქაუტაძე საქართველოში არ გაზრდილან, მაგრამ თავს ქართველებად თვლიან და ქართული მენტალობა გააჩნიათ. ორივე მოთამაშემ სხვადასხვა ვარიანტებს შორის აირჩიეს საქართველო. მარადიშვილს კი სხვა შანსი აღარ აქვს დარჩენილი, რაც მნიშვნელოვანი ფაქტორია. ამ პერიოდში მოვისმენთ შედარებები ხუჩა კვარაცხელიასთან და ჯანო ანანიძესთან, რომ ისინიც რუსეთში თამაშობდნენ და რა პრობლემა მარადიშვილის ჩამოსვლა, თუმცა აქ ძალიან დიდი სხვაობაა. ხუჩას და ჯანოს რუსეთის ნაკრებისგან უამრავი შეთავაზება ჰქონდათ, მაგრამ საქართველოს გარდა სხვა არაფერზე უფიქრიათ. ორივე ფეხბურთელისთვის ყველაზე ფასეული იყო საქართველოს ნაკრების ღირსების დაცვა და ამაზე წინ არაფერს აყენებდნენ, ამიტომ რუსეთს მხოლოდ ვარს ეუბნებოდნენ. მარადიშვილის საქართველოს ნაკრებში გამოჩენა დიდი უპატივცემულობა და შეურაცხყოფა იქნება ისეთი ფეხბურთელებისთვის, როგორიც მაგალითად გიორგი გველესიანია. ირანული პერსეპოლისის მოთამაშემ გასაოცარი სეზონი ჩაატარა. აზიის ერთ-ერთი გამორჩეული ჩემპიონატის საუკეთესო მცველად დასახელდა და გუნდს ჩემპიონობაშიც კი დაეხმარა. მხოლოდ ეს არ არის. ლელუსთან ინტერვიუში გველესიანმა განაცხადა, რომ არაფრის ფასად არ გასვლის საქართველოს ირანის ნაკრებზე და მისი ოცნებაა დაიცვას სამშობლოს ღირსება. საოცარი სეზონისა და ასეთი სულისკვეთების მიუხედავად, გველესიანი ნაკრების განაცხადში მაინც ვერ მოხვდა და ცხოვრების ერთ-ერთი უდიდესი მიზანი ჯერაც ვერ აისრულა. გამოდის, რომ ქართველი, რომელიც ბრწყინვალედ თამაშობს და ნაკრებში თამაშზე ოცნებობს, ვერ ხვდება განაცხადში, მაგრამ სიაში შეიძლება იყოს რუსი, რომელიც იძულებულია ითამაშოს საქართველოში, რაც რეალურად მისი სურვილი არასდროს ყოფილა. გველესიანი ერთადერთი არ არის, ვინც საქართველოს ნაკრების განაცხადში მოხვედრას ნატრობს. საქართველოს ჩემპიონატში თუ მის ფარგლებს მიღმა უამრავი ფეხბურთელია, ვინც თავს არ ზოგავს და მაქსიმუმს აკეთებს, რომ ერთხელ მაინც დაერქვას ჯვაროსანი. თუ ფედერაცია მოტივირებულ ნაკრებში თამაშზე მეოცნებ ქართველებზე წინ დააყენებს ფეხბურთელს, რომელიც რუსეთის ნაკრებზე ოცნებობდა და აქ ძალდატანებით ჩამოდის, მაშინ ეს სხვა ქართველებისთვის რას უნდა ნიშნავდეს? მოვისმინეთ ისიც, რომ მარადიშვილი ძალიან კარგი ფეხბურთელია და სუსტ პოზიციას გაგვიძლიერებს, მაგრამ ესეც არ არის ბოლომდე სიმართლე. ლოკომოტივი ცხრილის ქვედა ნაწილშია. მარადიშვილი კი ძირითად შემადგენლობაში მხოლოდ ხუთჯერ მოხვდა და როგორც რუსები წერენ, მას დიდი რეგრესი აქვს. ყველაზე ბანალური მაგალითი, რომ ავიღოთ, ლოკომოტივმა მის სანაცვლოდ 7 მილიონი ევრო გადაიხადა. ახლა კი ტრანსფერმარკეტზე მარადიშვილი 2 მილიონად არის შეფასებული. კონსტანტინი დარჩენისთვის მებრძოლი გუნდის 11-ეულის წევრიც კი არ არის და ისმის მორიგი კითხვა, რა დამსახურებით უნდა გამოიძახონ ის ნაკრებში. ჟღერდება ის მიზეზიც, რომ სხვა ნაკრებებს აწყავთ ლეგიონერები. საფრანგეთს ბევრი აფრიკული წარმომავლობის მოთამაშე ჰყავს, გერმანიას თურქული და ასე შემდეგ, მაგრამ აქაც დიდი სხვაობაა. ის ფეხბურთელები იმ ქვეყნებში გაზრდილები არიან და მხოლოდ წარმოშობით არიან სხვა ქვეყნიდან. მარადიშვილს, რომ რუსეთის ნაკრებში ეთამაშა, მას არავინ დაუძახებდა ქართველს, რადგან იქ დაბადებული და გაზრდილია. პოლიტიკური გარემოებაც არ უნდა დავივიწყოთ. არც ერთ ჩამოთვლილ ქვეყანას შორის არ არის ეთი ცუდი ისტორია და კავშირი, როგორც რუსეთსა და საქართველოს აქვთ.
როცა გიორგი ჩაკვეტაძე სათამაშო დროს ვერ იღებს, გიორგი გველესიანი განაცხადში ერთხელაც ვერ ხვდება და კიდევ მეორე ფეხბურთელი ჩაგრება. ასეთ დროს რატომ უნდა იყოს მარადიშვილი საქართველოს ნაკრებში? ეროვნული ნაკრები არ არის ადგილი, სადაც ფეხბურთელები პირადი კარიერის გადასარჩენად უნდა თამაშობდნენ. საქართველოს ნაკრებში არ უნდა იყვნენ ფეხბურთელები, ვინც თავს ქართულად არ თვლის. სპორტი და პოლიტიკა ვერასდროს გაიმიჯნება, მით უმეტეს რომ საქმე საქართველოსა და რუსეთს ეხება. დაწერეთ კომენტარებში თქვენი მოსაზრებაც, უნდა ითამაშოს თუ არა მარადიშვილმა საქართველოს ეროვნულ ნაკრებში.